20 სექტემბრიდან 2 ნოემბრის ჩათვლით იაპონიაში რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი უნდა ჩატარდეს და ამ ტურნირზე ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოში კეთილი ნების ელჩად არის მიწვეული. ამასთან დაკავშირებით დაახლოებით 2 კვირის წინ ტოკიოს ცენტრში სხვათა შორის ტოჩინოში ძეგლიც დაუდგეს, ქართულ ფალავანს კი ხელში რაგბის ბურთი უჭირავს. გორგაძე ძეგლის გახსნას თავად არ დასწრებია, რადგან ამ დროს სამშობლოში იყო. იმ ქვეყანაში, რომელზეც მორიგი ბლოგი CNN-ის ჟურნალისტმა ნუელ კიტკარტმა გამოაქვეყნა, რომელშიც მოგზაურებს მოუწოდებს, რომ საქართველოს აუცილებლად უნდა ეწვიონ. ძვირფასო მოგზაურებო, ღვინის და ზღვის მოყვარულებო, რომანტიკოსებო და ისტორიკოსებო, ვისაც გსურთ რომ გააკეთოთ რაიმე პუტინის ჯიბრზე, თქვენ საქართველოს ჭირდებით. თუ გსურთ რომ ესტუმროთ პატარა შავი ზღვის ქვეყანას, რუსეთსა და თურქეთს შორის ახლა ნამდვილად ამის დროა. თუ უკვე ნამყოფი ხართ საქართველოში, დროა კვლავ დაუბრუნდეთ, ასე იწყება ჟურნალისტის მიმართვა მკითხველისადმი. კეტკარტი წერს, რომ რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის მიზანია დაიმორჩილოს, დასაჯოს და გააკოტროს ქართველი ხალხი მხოლოდ იმიტომ, რომ მათ სიმართლის თქმა სურთ. პუტინს ნებისმიერ ძალაზე მეტად თავისუფლების ეშინია ნათქვამია ბლოგში და კითხვაზე თუ რატომ აკეთებს პუტინი ამას, ჟურნალისტი განმარტავს, რომ ამის ორი მიზეზი არსებობს. პირველი მას ეშინია, რომ რუსი ხალხი ნახავს ქართველთა პროტესტს და გაუჩნდება სურვილი, რომ იგივე გააკეთონ და მეორე, პუტინს სურს, რომ შეცვალოს ნარატივი და რუს ხალხს აფიქრებინოს თითქოს ქართველთა პროტესტი რუსოფობიური დემონსტრაცია. ეს ბლოგია ჟურნალისტისგან, რომელიც საქართველოსაც კარგად იცნობს და ივნისის ამბებსაც აშუქებდა. ამასობაში განცხადება ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრეს-მდივნისგანაც წამოგვეწია. ბოლო დროს რუსეთის ფედერაციის და საქართველოს ურთიერთობებში განვითარებულმა მოვლენებმა შესაძლოა ორივე ქვეყნის მოქალაქეებზე უარყოფითი გავლენა მოახდინოს. ვთვლით, რომ რუსეთის გადაწყვეტილება ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებით გაუმართლებელი და არაპროპორციულია. ამასთან 27 ივნისიდან აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთის 2 პუნქტზე დაწესებული შეზღუდვები უარყოფითად მოქმედებს კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის გადაადგილების თავისუფლებაზე ნათქვამი არის განცხადებაში და ევროკავშირი ამასთანავე მიუთითებს, რომ თავად კვლავ ადასტურებენ მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ასია ორშაბათიდან რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების შეწყდება, ევროპის ცენტრიდან კარასინის შემოთვლების გვესმის და მიუხედავად იმისა, რომ ჯერ შემონათვალია, სიფრთხილე და სწრაფი მოქმედება ყველა მიმართულებით გვჭირდება და ეს სიფრთხილე ღვინის ექსპორტის ნაწილშიც არ გვაწყდება, თან როცა ვიცით, რომ ობიექტური რეალობა ამ მხარის მეზობელთან არგუმენტი უბრალოდ არ არის. ყუღეტელთან სახარების არ იყოს, ანუ მოქმედობის ეფექტის ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ღვინის ხარისხის კონტროლის 6 თვის მონაცემები გამოაქვეყნა. სააგენტოს ინფორმაციით, ქართული ღვინის და ალკოჰოლიანი სასმელების ხარისხის კონტროლის მიზნით მიმდინარე წლის 6 თვეში ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ალკოჰოლური სასმელების კომპანიებში 72 საინსპექციო კონტროლი განახორციელა. ამ ინსპექტირებისას აღებული 400 ნიმუშიდან კი სერტიფიკატის გაცემაზე კომპანიას უარი 15 შემთხვევაში ეთქვა. ამის შესახებ ღვინის ეროვნული სააგენტო თავად წერს და იქვე აღნიშნავენ, რომ სახელმწიფო კონტროლის და სახელმწიფო ზედამხედველობის ფარგლებში შემოწმება 28 კომპანიაშია ჩატარებული, საიდანაც აღებული იყო ჯამში 1000-მდე ნიმუში და 7 კომპანიაში გარკვეული სახის დარღვევები აღმოჩნდა, რაზეც განხორციელდა კანონით განსაზღვრული ქმედებები. ამავე პერიოდის მონაცემებით ღვინის ეროვნული სააგენტოს სადეგუსტაციო კომისიამ ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების ორგანოლეპტიკური ტესტირებისათვის 120 დეგუსტაცია ჩაატარა. სულ ჯამში 4640 ნიმუში იყო წარმოდგენილი და მათგან 415 უარყოფითად იყო შეფასებული, დანარჩენი ყველა დადებითად. ეს ცუდი შედეგი ნამდვილად არ არის და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ყველა საექსპორტო ჩამოსხმა ცალ-ცალკე მოწდება და საზღვარს მიღმა უარგისი პროდუქტი 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებული წესების მიხედვით უბრალოდ ვერ ხდება. ესეც ისე რეალობისათვის თორე შეგნება შეუგნებლობის პრობლემა თუ მადლი ორივე მხრით არ გვაკლია. მტრისაგან მოულოდნელი არაფერია, მეგობრებისაგან კი ყველა დახმარება მნიშვნელოვანი, თან როცა პროექტი ასეთ მასშტაბებს აღწევს. აი, საქართველოს განათლების სამინისტრომ გამოაქვეყნა კიდევ ერთხელ ინფორმაცია და განაახლა, რომ სოფლიო ბანკის მხარდაჭერით საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროში 3000 სპეციალისტის გადასამზადებელი პროექტი დაიწყო. პროგრამის მთლიანი ბიუჯეტი 7 მილიონ ლარს შეადგენს, ეს დაახლოებით 2,5 მილიონი დოლარია. 3000 ადამიანს ჯამში ექნება შესაძლებლობა ტექნოლოგიების სფეროს სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მონაცემთა ბაზების დამუშავების, პროგრამირების, ბლოკჩეინისა და სხვა მიმართულებებით გაიარონ გადამზადების კურსები და შემოდგომიდან დაიწყება გადამზადების საერთაშორისო პროგრამები, რომლის გავლის შემდეგაც კურსდამთავრებულებს ექნებათ საერთაშორისო სერტიფიკატი
და ეს პროექტი ხელს შეუწყობს საქართველოში ტექნოლოგიების სფეროს განვითარების ახალი კადრების მომზადებას. ეს გუშინ კიდევ ერთხელ გუშინდელ შეხვედრაზე თქვა მინისტრმა, რომელშიც მონაწილეობას ასევე ICT სფეროს ტრენინგ პროვაიდერები და IT კომპანიები იღებდნენ და ისინი სატენდერო პირობებს გაეცნენ პირადად მინისტრის მხრიდან. პროგრამის ფარგლებში 2019 წლის შემოდგომიდან საქართველოს ყველა მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა, რომ გაიარონ უფასო კურსები პროგრამირებისათვის, მონაცემთა ბაზების, კიბერუსაფრთხოების, ქსელების, პროექტ მენეჯმენტის, დიზაინის, ბლოკჩეინისა და სხვა პროფესიების მიმართულებით და მოიპოვოს საერთაშორისო ბაზარზე აღიარებული სერტიფიკატი. შედეგად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროს მოქმედი 3000 ადგილობრივი სპეციალისტი მაღალ კვალიფიციურ სწავლებას გაევლის, რაც მიზნად ICT სექტორის გაძლიერებას ქვეყანაში და სერვისების ექსპორტის ხელშეწყობას შეუწყობს. ვორენ ბაფეტი $3 მილიარდ 600 მილიონ ქველმოქმედებისათვის გადარიცხავს და ამით საკუთარ რეკორდს მოხსნის. აქამდე მილიარდერის მიერ გაღებული ყველაზე მსხვილი დონაცია იყო $3 მილიარდ 400 მილიონი. Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელი პლანეტის რიგით მეოთხე ყველაზე მდიდარი ადამიანია, ეს Forbes-ის და ამას უნდა ვენდოთ. ბაფეტმა პირობა დადო, რომ ქონების 99%-ს ქველმოქმედებას მოახმარდა. მისი ქონება კი Forbes-ის მიხედვით $88 მილიარდ 600 მილიონ არის შეფასებული. ბაფეტმა საქველმოქმედო ფონდი Giving Pledge 2006 წელს დააფუძნა და მასში გასაწევრიანებლად ბიზნესმენებმა პირობა უნდა დადონ, რომ სიცოცხლის მანძილზე საკუთარი ქონების 50%-ს ქველმოქმედებაში ჩადებენ. 2006 წლიდან დღემდე ბაფეტმა Berkshire Hathaway-ის აქტივების 46% უკვე მოახმარა ქველმოქმედებას, ეს კი დაახლოებით არის $34 მილიარდი. თანხის უმეტესი ნაწილი Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდს გადაერიცხა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე მსხვილი კერძო საქველმოქმედო ორგანიზაციაა. კომპანიის აქტივები კი ამ დროისათვის $45 მილიარდ აღემატება და მასში მუდმივად 1500 ადამიანია დასაქმებული. ორგანიზაცია 1994 წელს დააფუძნეს და დღემდე ქველმოქმედებაზე $50 მილიარდ აქვს დახარჯული. დღეს Warren Buffett 17 მილიარდით უფრო მდიდარია, ვიდრე Mark Zuckerberg, რომელიც პლანეტის რიგით მეხუთე ყველაზე მდიდარი ადამიანია. Zuckerberg-საც Buffett-ის მსგავსად პირობა აქვს დადებული, რომ Facebook-ის აქტივების 99%-ს ქველმოქმედებას მოახმარს. Buffett ამერიკის ნომერ პირველი ფილანთროპია. 2017 წელს მან ქველმოქმედებაზე $2 მილიარდ 800 მილიონი დახარჯა. $2 მილიარდ-ზე მეტი გადასცა Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდსაც. თანხის ნაწილი მან საკუთარი საქველმოქმედო ფონდისთვის გადარიცხა და ნაწილი კი 3 ორგანიზაციაზე განაწილდა. $2.5 მილიარდი დახარჯეს 2017 წელს Bill და Melinda Gates-ებმა ქველმოქმედებაზე და სიაში მათ მეორე ადგილი დაიკავეს. რეიტინგში მოხვდნენ ასევე Facebook-ის თანადამფუძნებლები Mark Zuckerberg და Dustin Moskovitch. როგორც ცნობილი არის, Zuckerberg-მა და მისმა მეუღლემ 2015 წელს დაარსეს კომპანია Sizzy, რომლის მიზანიც არის ხელი შეუწყოს მსოფლიოში განათლებას და მეცნიერებას. Moskovitch-მა კი გასულ წელს ქველმოქმედებაზე $298 მილიონი დახარჯა. მისი ფონდი Good Ventures Foundation მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის განვითარებას უწყობს ხელს. ჯამში 2017 წელს ამერიკის top 50 ქველმოქმედმა $12 მილიარდ 600 მილიონი დახარჯეს. 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი იყო $12 მილიარდ 200 მილიონი. ამასთან ამ 50 ადამიანმა ცხოვრების მანძილზე ქველმოქმედებისათვის სულ $158 მილიარდ-ზე მეტი დახარჯა. ამერიკის top 10 ქველმოქმედები 2017 წელს მათ მიერ ქველმოქმედებაზე დახარჯული თანხებით კი აი ასეთ სურათს გვაძლევენ. Sir Warren Buffett $2.8 მილიარდი, Bill და Melinda Gates-ების ფონდი $2.5 მილიარდი, Michael Bloomberg-ი $702 მილიონი, Walton-ების ოჯახის შემთხვევაში ეს ხარჯი იყო $536 მილიონი და George Soros-მა $531 მილიონი გაიღო. Zuckerberg-ის და Priscilla Chan-ის შემთხვევაში ქველმოქმედებისათვის გაღებულმა თანხამ $400 მილიონი შეადგინა. Gordon და Betty Moore-ებმა $338 მილიონი დახარჯეს. James და Marilyn Simons-ებმა კი $328 მილიონი. მათ მოჰყვება შემდეგ უკვე Hensong VC $315 მილიონი და Dustin Moskovitch და Karituna $298 მილიონი. ასეთი ამბები არის და თან ძალიან კარგი ამბებია მსოფლიოში ამ მიმართულებით.